ძველბერძნული მითოლოგიის მიხედვით ევროპა ტიროსის მეფის აგენორის ასულს ერქვა. ერთი ვერსიით ევროპას დედა ტელეფასა, ხოლო მეორე ვერსიით არგიოპე. ილიადის მიხედვით ევროპა აგენორის ვაჟის, ფენიქსის ქალიშვილია. ყველა წყარო თანხმდება იმაზე, რომ ევროპას მეფე იყვნენ კადმოსი და კილიკი. ერთხელ ევროპამ სიზმარი ნახა. ქალის სახიანი ორი კონტინენტის კამათი ლამის ჩხუბში გადაზრდილიყო. აზია ამტკიცებდა, რა კი ევროპა აზიაში დაიბადა, ევროპა აზიას ეკუთვნისო. ხოლო მეორე უსახელო კონტინენტი ამბობდა, რომ მნიშვნელოვანი ევროპას დაბადების ადგილი კი არ არის, არამედ ის, თუ რას მისცემდა მას ზევსი. სიზმარმა ევროპას ძილი გაუტეხა. დილაადრიან ევროპა მეგობარ გოგონებთან ერთად ზღვისპირას ყვავილების შესაგროვებლად გაემართა. ზევსმა ევროპა შეამჩნია და მისი მშვენიერებით მოხიბლულმა გადაწყვეტა დაუფლებოდა მას. არსებობს სხვა ვერსიაც, რომლის მიხედვითაც ზევსი ეროსმა ისრით დაჭრა. ასე იყო თუ ისე, ზევსი თვალის მომჭრელად ლამას თეთრ ხარად იქცა და გოგონებთან მივიდა. ხარი ევროპის წინ დაწვა, გოგონა მას ზურგზე მოექცა. ხარი მაშინვე წამოიმართა და ზღვაში შეიჭრა. ზღვაში ხარს დელფინებს ამხედრებული ზღვის ნიმფები, ტრიტონები და თავად პოსეიდონი მიაცილებდნენ. ევროპა მიხვდა, რომ ეს უბრალო ხარი არ იყო, ის ღმერთი გახლდათ. შეშინებულმა ევროპამ ხარს შებრალება სთხოვა. ზევსმა დაამშვიდა, სიყვარულში გამოუწყდა და უთხრა: „არაერთ ცნობილ შვილს მაჩუქებო. კუნძულ კრეტაზე ზევსსა და ევროპას სამი შვილი შეეძინათ: მინოსი, რადამანტი და სარპედონი. მოგვიანებით ევროპა ცოლად გაჰყვა კრეტას მეფეს, უშვილო ასტერიონს. ასტერიონმა ევროპაშვილების საკუთარ შვილებად აღიარა და ძალაუფლება გადასცა. უფრო მოგვიანებით ზევსის სიტყვები ახდა: მინოსმა და რადამანტმა კრეტელებს კანონები დაუწერეს, გარდაცვალების შემდეგ კი ჰადესის მოსამართლეები გახდნენ. სარპედონი ტროას ომში გმირულად დაიღუპა. რომაული მითოლოგიის მიხედვით იუპიტერი გარეგნობას იცვლიდა, როდესაც ვინმე უყვარდებოდა. ასე იქცა ის თეთრ ხარად, როცა მშვენიერი ევროპას მოხიბლა მოინდომა. ერთხელ ევროპას, აგენორის ქალიშვილს, დელოზე თავის სამ ძმასთან, კადმოსთან, ფენიქსთან და კილიკთან ერთად თამაშისას ულამაზესი თეთრი ხარი მიუახლოვდა. ხარმა დაეჩოქა და ევროპას ზურგი მიუშვირა. ევროპა ხარს ზურგზე შეახტა და ძმებსაც მოუწოდა იგივე გაეკეთებინათ. ძმებმა მიახლოვება დააპირეს, თუ არა ხარი წამოდგა, ზღვისკენ გაიქცა და მშვენიერი ევროპას თან გაიყოლა. იუპიტერმა ევროპა უსახელო მიწის სანაპიროზე ჩამოსვა, რომელსაც მის საპატისაცემოდ ევროპა უწოდა. ჩოლის სახე მიიღო, ევროპას სახეცვლილების მიზეზი აუხსნა და ქორწინებაზე დაითანხმა. ევროპას იუპიტერისგან სამი შვილი გაუჩნდა: მინოსი, რადამანტი და სარპედონი. სამართლიანობით გამორჩეულმა ძმებმა, მინოსმა და რადამანტმა, კრეტელებს კანონები დაუწერეს და სიკვდილის შემდეგ ჰადესის მოსამართლეები გახდნენ. მესამე ძმა სარპედონი ტროას ომში გმირულად დაიღუპა. ასე რომ სახელი ევროპა ძველბერძნული მითოლოგიიდან მომდინარეობს. ფრანგი ლინგვისტის შანტრენის მტკიცებით სიტყვა ევროპის წარმომავლობა უცნობია. არსებობს მხოლოდ ორი პოპულარული ჰიპოთეზა. ძველბერძნულად ევრი ნიშნავს ფართოს, განიერს, ოპს, თვალებს ან სახეს. ვარაუდობენ, რომ ქალღმერთი ევროპა გამოისახებოდა როგორც ფართოსახიანი ძროხა. ევროპა აქადურ ენაზე ითარგმნება როგორც ჩასვლა, ჩასვენება, დაისი, სიტყვა ერებუ. მასვე უკავშირებენ ფინიკიურ და არაბულ მსგავს სიტყვებს: ერებ, საღამო, დასავლეთი და მაღრებ, ციბნელე. ამგვარად ხაზს უსვამენ ევროპის დასავლეთით მდებარეობას. ევროპა როგორც გეოგრაფიული ტერმინი პირველად გამოიყენეს ძველმა ბერძენმა გეოგრაფებმა, ანაქსიმანდრემ და ჰეკატეოსმა. აღსანიშნავია, რომ ძველბერძნულ ლიტერატურაში ევროპას მხოლოდ ჩრდილოეთ საბერძნეთს უწოდებდნენ. ანაქსიმანდრემ ევროპასა და აზიას შორის საზღვარი მდინარე ფაზისზე გააავლო. მდინარე ფაზისის დღევანდელი სახელი რიონია. ტერმინი ევროპა ბალკანეთის მთების ქვემოთ მდებარე თრაკიას აღსანიშნად გამოიყენა აგრეთვე სტრაბონმა. რომის იმპერიაში ევროპა თრაკიას პროვინციას უწოდეს და საზღვარმა მდინარე ტანაისზე გადაინაცვლა, დღევანდელი დონი, რუსეთი. მერვე საუკუნეში მეფე კარლოს პირველ დიდს, იგივე შარლემანს, ევროპის მამას უწოდებდნენ. ის გაერთიანებული ფრანკთა სამეფოს ლიდერი იყო. შარლემანმა კონტინენტის დასავლეთ ნაწილის ქრისტიანი ერები გააერთიანა. 744 წლის მოსარაბულ ქრონიკაში ევროპის ქრისტიანი მოსახლეობის აღსანიშნად ტერმინი ევროპეანსები გამოიყენეს. 800 წელს რომში ქრისტიანული ღვთისმსახურების დროს პაპმა ლეო მესამემ შარლემანი რომაელთა იმპერატორად აკურთხა. მიუხედავად იმისა, რომ ეს მის მიზნებს ეწინააღმდეგებოდა, შარლემანი გახდა დასავლეთის იმპერიის განმაახლებელი, რომელიც ადრე მე-5 საუკუნეში დაიშალა. ჩვენამდე მოღწეული უძველესი ლიტერატურული დოკუმენტი, რომელშიც სახელი ევროპა დაფიქსირდა, არის ილიადა, ჩვენს წელთაღრიცხვამდე მერვე საუკუნის ძეგლი. აგრეთვე ჰეკატეოს მილეტელის ნაშრომი დედამიწის ირგვლივ. ეს არის პირველი წიგნი, რომელიც მიეძღვნა ევროპას, ჩვენს წელთაღრიცხვამდე მე-6 საუკუნეში.
ევროპის ტერიტორია დიდი ხნის მანძილზე დაუსახლებელი იყო. ევროპის ყველაზე ძველი მოსახლის ჰომო გეორგიკუსის ნაკვალევი საქართველოში დმანისში აღმოჩნდა და ის დაახლოებით 1.800.000 წლის არის. სადავო საკითხია, თუ საიდან მოვიდა პირველი ადამიანი ევროპაში. ცნობილია მხოლოდ ის, რომ პირველი ადამიანი ევროპის ტერიტორიაზე არ დაბადებულა. ერთი ვერსიით ის ინდოეთიდან მოვიდა აქ, მეორე ვერსიით აფრიკიდან. ძველი ბერძნები ევროპას თავიდან ცალკე მატერიკად თვლიდნენ, რომელიც აზიისგან გამოიყოფოდა შავი და ეგეოსის ზღვებით, ხოლო აფრიკისგან ხმელთაშუა ზღვით. როდესაც დარწმუნდნენ, რომ ევროპა მატერიკის დღევანდელი ევრაზიის მხოლოდ მცირე ნაწილი იყო, აღმოსავლეთით საზღვარი მდინარე დონზე გაავლეს, ჩრდილოეთით მდებარე თეთრ ზღვამდე. ამ ტრადიციამ თითქმის 2000 წელი იარსება. მე-15 საუკუნეში ესპანეთიდან მუსლიმების და აზიიდან ბიზანტიელების განდევნის შემდეგ ევროპა მცირე ხნით ქრისტიანული სამყაროს სინონიმად იქცა. 1720 წელს რუსმა ისტორიკოსმა და გეოგრაფმა ვასილი ტატიშჩევმა ევროპის საზღვარი აღმოსავლეთით გაავლო ურალის მთების გასწვრივ კასპიის ზღვამდე. ეს საზღვარი ჯერ რუსეთმა აღიარა, ხოლო შემდეგ საყოველთაოდ გავრცელდა. თანამედროვე ევროპას, როგორც კონტინენტს, აზიისგან გამოჰყოფს ურალისა და კავკასიონის მთები, ურალის მდინარეები, კასპიის ზღვა, ჩრდილოეთიდან ეკვრის ჩრდილო ყინულოვანი ოკეანე, დასავლეთით ატლანტიკის ოკეანე, სამხრეთით ხმელთაშუა ზღვა, სამხრეთ-აღმოსავლეთიდან ეგეოსის, მარმარილოსა და შავი ზღვები. დღეისათვის ტერმინი კონტინენტი არამხოლოდ ფიზიკურ მდებარეობას ეყრდნობა, ის მოიცავს კულტურულ და პოლიტიკურ ელემენტებსაც.